მარნეულში ბანკებთან ხალხის ნაკადის მოწესრიგებას შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები უზრუნველყოფენ. მარნეულში კარანტინის გამოცხადების დღიდან ზედამხედველობის სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის დანაყოფებთან ერთად კოორდინაციაში აქტიურად მუშაობს და თავრობის მიერ გაცემული რეკომენდაციების კონტროლი, მონიტორინგი ხდება, რომ მოხდეს მოსახლეობის სოციალური დისტანცირება ადამიანების და ასევე განსაკუთრებით საბანკო დაწესებულებებთან მუდმივად არიან ჩვენი თანამშრომლები და ამ თავშეყრის ადგილების გაკონტროლება მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში. იმისათვის, რომ მოსახლეობამ რიგში დგომისას დაიცვას შესაბამისი დისტანცია, აღნიშნული უწყების წარმომადგენლები მუნიციპალიტეტის მასშტაბით წესრიგს იცავენ.